მერე შეიძლება პირჯვარი რო გადაიწერო ქუჩაში, არაბმა თქვას, რომ ჩემი უფლებებიო აქო ირღვევაო რა, რატო იწერსო პირჯვარი? ღმერთო დაგვიფარე რა. დაგვიფაროს ღმერთმა. ძალიან ცუდი რაღაცეები მოხდება, მე ვლოცულობ. ქართველი ვეღარ გაივლის, ქართველი მართლმადიდებელი იქ ვეღარ, ემას რა დიდი მიხვედრა უნდა და არ გვესმის? რატო აკეთებთ ამას ხალხო, განა რამდენი უნდა გადაგვიხადონ? ესე იგი, ვერ მოგვერვნენ ხმლით და დოლარებით მოგვერვნენ? არ გვირჩევნია გიორგი, ცოტა გაჭირვებული ვიყოთ, ვიდრე იმათი აღებული თანხა, არ ვიცი. მითხრაო აქ თუ გადმოხვალო, აქ დაგმარხავთო, არ შემოხვიდე ჩემი მიწაო. უკვე არაბი თუ ირანელი მას ესაუბრება ქართველ გლეხს. ფული იმათ აქვთ, ვისაც ფული აქვს, იმ ფულს კიდე ფულს დაამატებს და ფულს იშოვის და ქართველები ვიქნებით მეხინკლეები, მოცეკვავეები და რო გართო რა ისინი. ჩვენ გოგონებს, ჩვენ დედებს, ჩვენ ცოლებს და ჩვენ შვილებს არში ყობას დაუწყებენ ძალიან მალე. აქ სისხლი დაიღვრება მერე რა და მე არ მინდა. მე მშვიდობა მინდა, მე სიყვარული მინდა. ხალხის ნება უნდა იყოს უზენაესი. ამე თუ ჩვენი ხელისუფლება ხალხის მიერ არის არჩეული, ხო? რა უნდა ეხლა?